Săgămușii de bise s-ar scurie recuzați, axalam webstam ta gazășuieli gagatnom. Izrom Mihail Saakashvili sragatis jamarșel uzliase araris, magram isi psihoemoțiuri poniari sakmaod damdzime bulimanits izrom kargat qopnit garet ver moxneba. Amis shesxeb klinika Viva Medis generalurma direktorma isaubra. Nino Nadiradze moțmi statusit 4 saatis ganmolobashi ekitxeboda. Sasamartlo Mihail Saakashvilistvis sasjelis gadavadebis an sasjelisgan gatavisuplebis sakitxzebs chelobs. Am tsotebshi kitxobs samkharaulis biuros sasamartlo eksperti pasukhobs. Beka Paturashvili guertdeba pirdapir etershi beka ra ganxa de pe bigacet de schtomlasa. Am gelat sa medicino, sa samartlo sa medicino experti azlev chueneba, se ca chavle ishvili, romelic aris ert-erti autori, daskunis, samkharaulis ekspertizis biuros mier momzadebuli daskunis, romelic kvatsnobebs, rom daskuna, romelic daido centri empatiis, aseve utskhoveli specialistebis mier, da i sa medicino dokumentatsia, romelic ambobs, rom Mihail Saakashvilis jamrtelobis mdgomareoba aris mdzime, mas ara erti diagnoze aks da unda moxtes dauqovnebli mis sakartvelos Parcleps care este cam curnalu, cadacuana, aris, șeusabamo, cartul sa medicino standard eptende, samarclepsul standard eptende, virga hteba, sașelis gadeva de bisanga ukmebis mizezi. Sore da am expertis gamok ithomim dinare obsahla, da rogurc irkova, mat, ori mimartulebit, da des expertizis da smai si ho gastroenterologi ori mimartuleba, da neurologi ori mimartuleba. Experti ganmart austromisare aris, ușolud specializat. Am imartul lebebit, tunca, șemuț, mdak, anum de blobastan, tanhoedra, da de buli sa medicino dasknebis, da, soret mat mires, șemdegi rezultat irom, șeusaba moa, manam de, dați și sparis mierți, armat geneli documentația, da, e nebun, șuam domnobasta. Is documentația rațării ce-ntan moțodebuli, are is documentația, mogaxene tucoe, sa medicină documentația, în clinică evident, sa tați pacienti în curnalobda, centri empatias dascona, acolo eu și mititebuli dava de bebi, mdgomare obebi, arșe e sabameba. Sa cartelă șromi, geamtelobi sa da socialuri datuis ministris, oriata sa medicilist, hutmeti teberulis, numeri nuli ertiti reuxit, iladi, enbzanebi, damtkicebul, imdzimi, da canu curnebel dava debata ჩამონათვალის დამტკიცების შესახებ, რომლებიც მჟავრდებული სასჯელის მოხდისგან გასათავისუფლებელ წარდგენის საფუძველია. Samkharaulis ekspertis dakitkhvamde, daakhlobit 4 saatis ganmalobashi, usvamdnen kitkhvebs Nino Nadiradzes, klinika Viva Medis direktors, romeli sadats Mihail Saakashvili ukve randomime tvis ganmalobashi gadis mkurnalobas da mogekhsenebat rom misi gamokitkhva da chveneba iqo gatsilebit upro rezonansuli shinaarsidan gamomdinare. Mis mokhsenebis shemdeg ukve datsvis mkharem daiqo kitkhvebis dasma da aktsenti ketsdeboda sored im diagnozebtan dakavshirebit, razets მიანიშნებენ, მათ შორის უცხოელი ექსპერტები. Მათ შორის საუბარი აქვს დემენციაზე, კახექსიაზე და მძიმე ნევროლოგიურ დაავადებებზე, რის გამოც მიხეილ სააკაშვილს სასჯელი უნდა გადაუვადეს. Ამ შემთხვევაში ვიბამედის ხელმძღვანელი ამბობდა იმას, რომ დემენციას ვერ ადასტურებს და ამასთან გარკვეული სიმპტომები, მათ შორის მაღალი ტემპერატურა არ არის ის გარემოება, რომელიც უკავშირდება უშუალოდ ვიბამედში ყოფნის პერიოდს ან მიხეილ სააკაშვილის მრობაში ყოფნის პერიოდს და ეს პრობლემა გაცილებით ადრე იღებს სათავეებს გარკვეული ინტენსიური ეს კამათის ფონზე მიმდინარეობდა ეს კითხვა პასუხი როდესაც ადვოკატები უსვამდნენ სწორედ ამ სამედიცინო საკითხებთან დაკავშირებით ნადირაძეს კითხვებს აძლევთ თუ არა თქვენ როგორც კლინიკის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირობას და გარანტიას ამ საზოგადოებას რომ თქვენს კლინიკაში მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე საფრთხეში არ იქნება და არ დაიღუპება. თქვენ მეტის შემთხვევაში სააბატოს ფულცელი წაგიკითხავთ ხო ინფორმაციულ პასუხი გამეცით რა. მასეთ გარანტიას დედამიწის ზურგზე ვერავინ ვერ გაგცემთ. ვერ იძლევით გარანტიას. შემდეგ კითხვა. რა ვიცი შეიძლება თქვენ შეხვიდეთ და მოწამლოთ და მე ჩემი გარანტია საიდან იქნება? არ მინდა პოლემიკა რა. ჩემთან იყო მუდმივი საუბრო ნებისმიერი გზით ეს პაციენტი უნდა გავიდეს გარეთ. Როდესაც შვიდი თვე მზადდება საექსპერტო დასკვნა, როდესაც არ მთავრდება ეს პროცესი,
Chem tu este saris imis maciu ne beri special urat cianul de baiest procesita elo de bia rodis chamova misi masis indexi camde rodzal saciro ikne bata ubralot es batoni mishas tavda de bizgamo gui mohte baga tavi supleba darat cueni tuale bishedegat diagnozi demenția chvens klinikashi ar dasqva romo gamoritskhet mashin tuen dasqva mogivida da sa eksperto dasqva demenția aris neurologebis da psihiatrebis momijnave dargi kitvet mat me pasukhim chemi neurologi mosuli chemi neurologi ipo kalbatoni tamari mosuli tuen mas es kitva dausvit kalbatonma tamarma demenția gamoritskha Odată ce își scoară America și titichnis canalul, băieți, mas titichnis telițele, huar nu vătco, aghinișne bota, titichnis hectiuri temperatură, bic, ico uam rab specialistan, își ni verit gând men mizesturată, ico eseti magali temperatura, polos eseti anglosaxie chimie, ico da, iman damit ginero eso psihogenuriau, meogero Helsinki ciao prindio, ico damit ceta rogorski Ucraini smita ze pehi davat gio, indridan ce meo sitchi agam conia amito, nina odat smardu eso, ce-mi scoară și perioada tarhtebao, manandă ți ramden germen coniam zgavsi și mtholau. Eseți anamnezis națiunea. Cel care va recunoaște rolul lui Nino Nadiradzis, camuk itchar, o deset sucu politicul șepa se bebiga că este amis, sac ma odum cap, xist gând xade bebtandeac, au șirebit rom, șepa se bebtandeac, au șirebit rom, Mihail Saakashvili are atu veri greb sac o obște amis cam un zim de ba misim de gomare oba, aramet, șeg nebula de arac etep samas, da, amas xel sud scops misi gare motsvat, o deset are atu ian magalik alorajis sac o obște, gardă amis Mihail Saakashvili, nați obri uar samos medicamente bis mihe Am văzut pers, am știut că politicul se vede opoziției urii plangidan, naționalul urii modrau bidan, ma ce urii sa apa se ben rogurt ora obas, matiu se tocmai bitrom tkvat, da, am asta ne-am ben rom, nino nadira de spasul hiskeba mouzeps, ma ce urii smihel se akașulis, iradi, monace me bis, casa džaro eba standa, ca ușire bit. Rad ce heba martoli gundis poziția, a ce danes mă uis mine, ce pa se bebi romelic, are si giberați smoda, dresat sta Gasul de trebuie să gândim la obașit. Și Mihail Saakashvili tweet da ziane bis regim șia, da e samartlebrivi procese bis apuzvali aruna gahte este am șert hovași misi sașelis gadava de bazem șelubastan, arenair kavșir și araris, is procesi rați vitardeva. Pacientii suflevis darugovis garda, calbatoninos čoraova da damcina vi saubari, Esaris, ჩვენი საზოგადოების დაცინვა და ეგრეთ წოდებული საცივის თემით მანიპულირება. ბატონ სააკაშვილისთვის მირთმეული საცივი მის გასინჯვას რა შედეგიც მოყვა დადასტურებული არის და დაფიქსირებული არის სამედიცინო ისტორიაში ამას მოყვა მწვავე კურჩანაცლავის გართულება ეს საცივი განკუთვნილი იყო სამედიცინო პერსონალისთვის ამას მე ვპირდებით რომ მოყვება სამართლებრივი რეაგირება ყველაფერი არის როგორ გითხრათ თავიდან ბოლომდე გამიზნულად განხორციელებული ქმედებები. დავიწყოთ პირველივე დღიდან. Სააკაშვილის საქართველოში შემოტანით კონტეინერით ამ დღეებიდან მოყოლებული ჩვენ უყურებთ უნიჭოთ დადგმულ თეატრალურ სპექტალს, სპექტაკლს რომლის მთავარი გმირი გახლავთ მიხეილ სააკაშვილი ადამიანი Tu მიიღებს საკვებს, შეჭამს საჭმელს, არანაირი პრობლემა არ ექნება. Ის არის თვითდაზიანების რეჟიმში და ამაში კიდევ ყველაფერში ხელს უწყობს მისი გარემოცვა, ოჯახის წევრები, პარტიის წევრები და ასე შემდეგ. Ertmanetisgan radikalurat ganshovebuli pozitsiebis da matchoris chvenebebis ertmanetis gamomritskhavi chvenebebis fonze akhlo momalalshi mouzevs uke mosamartles gadaqotilebis migheba am shuamdgomlobastan dakavshirebit titkmis itsureba uke moqmeta nuskha romelis una gamoikitkhos sasamartlo protsesse da dgesats nakhet rom ert-erti mtavari moqme am shemtkhovashi vivamedis khemzghvaneli azlevda chvenebas sasamartlos amjerat sasamartlo ekspert samedicino ekspert იაცლებს სამხარაულის ბიუროდან და დღეს ჩვენი ინფორმაციით კიდევ ორი მოწმის გამოკითხვა არის დაგეგმილი. Მადლობა ბექა ბატურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Იქამდე ნინო ნადირაძე ყოფილი პრეზიდენტის რაციონზე ისაუბრა თქვა რომ მიხეილ სააკაშვილი მიზანმიმართულად იკლებს წონაში ამაში კი ხელს გარემოცვას უწყობს გააკრიტიკა ცენტრი ემპათიაც აღნიშნა რომ ექიმების და ამ ცენტრის მიზნები ერთმანეთს აშკარად არ ემთხვევა. Ისინი ხედავენ რომ დიაგნოზი არის
cuțișa de tornit cu jandarți la uze concretul însule bebi, magalitat nivriani, puris mutana, da gajglit în nivris ragața raudin obis mutana, șarp urzeț asumbri, mies harici rășițeria. Verb tebi și la plavis sucoti mutanas. Es rumel guidelineșit aici pentru centri empatis miznebi, rogorț vatcob radical vad gansxoebuli chveni klinikis miznebiskan. Chven ar gva interesos patsientis misrapebebi, chven ar verevit misi datsvis mkharis khmedebebshi, chven sus rom patsienti igos jantelat, tumtsa მე ისიც მესმის, რომ თავისუფლების გასაღები მხოლოდ მისი ძალიან ცუდად ყოფნაშია. Მე ვერ დამარწმუნებს ვერავინ, რომ თუნდაც ერთმა მათგანმა მას უთხრა, რომ უკეთ იკვებე, ან ეს გააკეთე. პირიქით, სიხარულის ყიჟინა არის ყველა დაკლებულ გრამზე. სხვათაშორის დღეს გამიხარდა, რომ ცოტა 200 გრამი ნამადი გვაქვს წონაში. Და როგორც ვატყობ, მისი ცუდად ყოფნა, ჟურნალური გამოსავალიც კი, რაღაცა თავის მხარეს უფრო აწყობს. რაღაცა ხატის ხატით ვაჭრობა უფრო ადვილია. შესაბამისად, დაანებეთ ამ ადამიანის წამებას თავი, დაანებეთ მისი სუიციდის ხელშეწყობას თავი. Არც ერთ თქვენგანს არ შესუხართ და ერთი სიტყვა არ გითქვამთ მიშა ჭამე. Მას საცივიც უყვარს, ახალწელს ჩვენ ვეთმივათვა, ხაჭაპურიც უყვარს, ქემრიელი საკვებიც უყვარს და რომ შემოგაქვს ერთი ცალი მოხარშული კვერცხი, მაღაზიის სოკოში ლაფლავით სივი და გაბლიგებული ნაცრისფერი ჭამი და ოთხი ცალი სალათის ფურცელი, შენ ამითი დადებით შედეგს ვერ მიიღებ. Михаил Саакашвили საკითხით ქვეყნის ინტერესების დაზიანებას ცდილობენ, ამბობს ქართული ოცნება. Ამის თქმის საფუძველს მართულ გუნდს აძლევს ახალი ხელშეკრულება, რომელიც გიული ალასანიამ ამერიკულ საკონსულტაციო კომპანია Global Point-თან გააფორმა. Ამით მხარეებს შორის პარტნიორობა ფაქტობრივად გაგრძელდა. ხელშეკრულებაში წერია, რომ კომპანია უზრუნველყოფს კლიენტს სტრატეგიული კომუნიკაციებით და მედიასთან ურთიერთობით. Დოკუმენტს ხელს აწერს გიული ალასანია Михаил Саакашвилის სახელით. Კონტრაქტი 17 იანვარს დაიდო და 16 თებერვლამდეა ძალაში მომსახურების ღირებულება 20 $1000. Ეგარი Global Point-ი კი ბატონო, ეგ არ არის საიტებო. Იმიტომ დამჭირდა რომ გახდეთ ცნობილი ყველასთვის. Რა არის გამაში გასაკვირი? Და რო არის მოხდეს ის რომ ჩუმად და ერთ ოთახში კვდებოდეს ადამიანი. Ყოფილი იყავით და ამიტომ გაუგრძელეთ ხელშეკრულება ამ კომპანიას თუ? Რატო პირიქით ყოფილი ვიყავით და იმიტომ გაუგრძელეთ? Რაც შეეხება ლობისტურ კონტრაქტს, რეალურად სინამდვილეში ეს არის მხოლოდ შეფუთვა. შეფუთვა იმ კოორდინაციისა, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ ხორციელდება და ამ კოორდინაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის Саакашвилის გათავისუფლება რისთვის? იმისათვის, რომ ქვეყანაში რაღაცნაირად აერიოს ვითარება და ქვეყანაში დაირღვეს მშვიდობა. Ну, ვერანაირი ლობისტური კონტრაქტით და ვერანაირი კოორდინაციით ჩვენ ვერ გადაგვახვევინებენ იმ გზიდან, რომელიც არის შესაბამისობაში და თანხვედრაში ჩვენს ეროვნულ სახელმწიფოებრივ ინტერესებთან. Михаил Саакашвили ბოლო ორი ათეული წელია, როგორც ჯოხი ველოსიპედში, ისეა საქართველოსთვის. Საგარეო ასპარეზს ის არის ტვირთი. Спецოპერაცია, რომელსაც ქვია სიმულაცია იმისათვის, რომ მშავდებული დაიხსნან პასუხისგებლობისაგან, ეს არის არარეალიზებადი. Ასევე ჩვენ ვიხილეთ მისი მხარდამჭერების რაოდენობა ევროპარლამენტში, როდესაც დარბაზი იყო წარიელი და გამოსულთაგან იყო მხოლოდ 7 ადამიანი. Ვის როგორი შეფასება აქვს ბრიუსელისგან ევროკომისიის ანგარიშის მთავარი ასპექტები? ასე გამოიყურება სამ პუნქტში საქართველო ტრიოს ქვეყნების ლიდერია. Პირველი პუნქტის სახელწოდებაა ფუნდამენტური სფეროები. ეს აერთიანებს შემდეგ მიმართულებებს: მართლმსაჯულება, თავისუფლება და უსაფრთხოება, ასევე საჯარო შესყიდვების სტატისტიკა და ფინანსური კონტროლი. ამ პუნქტებში პირველ ადგილზეა საქართველო, მას უკრაინა მოსდევს და მერეა მოლდოვა. ასევე საქართველოა ლიდერი კიდევ ორ პუნქტში, ესენია შიდა ბაზარი და კონკურენტუნარიანობა, ინკლუზიური ზრდა. Დანარჩენ სამ პუნქტს, სადაც საქართველო უკრაინას ერთიან მაქსიმუმ ორი ქულით ჩამორჩება, ესენია მწვანე დღის წესრიგი და მდგრადი დაკავშირებადობა, რესურსები, სოფლის მეურნეობა და ერთიანობა და ბოლო საგარეო ურთიერთობები. აღსანიშნავია, რომ ტენდენცია ნარჩუნდება მოლდოვასთან მიმართებით. ყველა სფეროში საქართველო მოლდოვაზე წინ არის, ასეთია ევროკომისიის შეფასება.
Eurocomisiei angajat Chad Obstrom, Sakartvelo როგორც უპირველესი რეფორმატორი მსახურებს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჩებას, ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით ევროკომისიის ანგარიში მკაფიო დასახავს მიღწეულ წინსვლას და Chad Obstrom საქართველო იმსახურებს კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. Განცხადება სარწმუნოებს პრეზიდენტიც, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკომისია საქართველოს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების კუთხით დადებითად აფასებს. მისასალმებელია პოზიტიური შეფასება, რომელიც მეტ მნიშვნელობას ანიჭებს ახლო მომავალში ჩვენ მიერ 12 რეკომენდაციის შესრულებას, რათა უმოკლეს ვადაში საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭოს, წერს სალომე ზურაბიშვილი. Socialul Xelșii, Ganshadeba Sarcele, Pșalo, Papuașului, Parlamentul Stamč Domare, Mimo i Hilov, Sangari Șepsta, Ganshadeba Skule, Bist Hrilsat, Tanur Taus. Eurocomisia Eurobiskit, Huaris Meorenacel, Eurocomisia Smirmom Zadebuli, Șepsta, Bica, Cartul Otrios, Kuernem și Saukete, Suasagit, Habis, Eksic, Gupidan, Samši, Mačoris, Hualam, Sem, Tawa, Regret, Zadebul, Fundamentul Isperobis, Gupši. Șepsta, Bac, Idevert, Haladas, Turepsom, Dam, Sahureba, Zadebul, Zadebul, Gadec, Hotila, Bismira, Bisham, Tuoši, Sakartul, Šaršan, Ivnis, Šive, Undogam, Hutariko, Eurocomisia Eurobiskit, კანდიდატის სახელმწიფო. Ამასთან ეს შეფასება კიდევ ერთხელ დაგვა ფიქრებს იმ ქართველებზე, რომლებიც მაშინ და დღესაც სიტყვით და წერილით შიგნით და გარეთ გვიმტკიცებენ ჩვენ და უმტკიცებენ ევროკავშირს, თუ როგორ არ იმსახურებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს არა და ამ ანგარიშთან ერთად მხოლოდ ბოლო დღეებში გამოქვეყნებული კვლევების მიხედვით კორუფციის აღქმის ინდექსში უსწრებთ ყველა კანდიდატს ევროკავშირის 9 და ნატოს 11 წევრ ქვეყანას, ადამიანის თავისუფლების ინდექსში უსწრებთ ყველა კანდიდატს ევროკავშირის 3 და ნატოს 7 წევრ ქვეყანას, წერს შალო პაპუაშვილი სოციალურ ქსელში. Eurocomisiam tava da dastura rom sakartvelo imsakhurebda kandidatis status ganchadeba kartveli otsnobis tamchdomarem gaaketa Irakli Kobakhidzem gamokveqnebuli Ankarishis sapudzloze gamotkva imedi rom kveqana tsels mains miigebs status. Akve gaakritika opozitsia romelmats misi vetkmit statusis ar miniceba polarizatsiis kide upro gaghrmovebistvis gamoiqana. Ეს შეფასება ადასტურებს რას, რომ შარშან გადაწყვეტილება რომ ყოფილიყო მიღებული არა პოლიტიკური კუთხით, არამედ ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, ჩვენ აუცილებლად მივიღებდით კანდიდატის სტატუსს. Ეს ხატო თავად ევროკომისიამ, როდესაც გამოაქვეყნა ეს თავისი დღევანდელი ანგარიში. Მოლდოვას ყველაფერში უსწრებდა, ძალიან დიდია და ძალიან თვალსაჩინოა ის ხოვობა, რაც არსებობს საქართველოსა და მოლდოვას შორის. Რაც შეეხება უკრაინას, უკრაინასთან დაკავშირებით გვესმის, რომ ქვეყანა არის ომის მდგომარეობაში და გარკვეულ სფეროებში მას სჭირდებოდა ასე ვთქვათ ხელის საკვრა, რასაც ხედავთ. Მაგალითად, თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში უკრაინა არის ჩვენზე წინ. Ну, амис არ უნდა შეგჩურდეს, ბუნებრივია. Ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ქვეყანა არის ომის მდგომარეობაში და ამის გამო გარკვეული შეღავათი მიიღო ქულებით შეფასებისას. Აქედან გამომდინარე, თუ იქნება დეკემბერში მიღებული გადაწყვეტილება ამ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, ანუ ევროკომისიის ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობით, საქართველოს აუცილებლად მიენიჭება, რა თქმა უნდა, დეკემბერში კანდიდატის სტატუსი. Ქვეყნისთვის დადებითი ანგარიში მნიშვნელოვანი რომ არის, თანხდება ოპოზიციაც, აქვე ხელისუფლების ოპონენტები აქცენტს 12 რეკომენდაციის შესრულებაზე აკეთებენ. Ქართულოცნებას კი ევროკომისიის შეფასებამ არგუმენტები გაუმყარა, როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ. ანგარიში ადასტურებს ფაქტს, რომ საქართველო იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს. Თავისთავად ევროკომისიის დადებითი ანგარიში არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უმნიშვნელოვანეს ეტაპზე, როდესაც საქართველომ კანდიდატის სტატუსი უნდა მიიღოს. Მაგრამ საქართველოსთვის, როგორც საქართველოს სახელმწიფოს და როგორც ხელისუფლების გამოწვევა და ვალდებულება რჩება 12 პუნქტის შესრულება და განსაკუთრებით ეს ეხება დემოკრატიის მიმართულებით, მედია თავისუფლების მიმართულებით საკითხებს და ასევე პოლიტიკური მართლმსაჯულების მიმართულებით საკითხებს. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პოზიტივი, რომელიც ანგარიში არის გამოხატული, თანსდებდეს 12 რეკომენდაციის შესრულებას და ყველაფერი გავაკეთეთ პარლამენტში. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ეხლა თქვათ, რომ ყველაფერი კარგად არის და ეს არის წინაპირობა კანდიდატის სტატუსის მისაღებად. Აუცილებელია პროგრესი გავაგრძელოთ, როგორც ასოცირების შეთანხმების შესრულების კუთხით, ასევე 12 რეკომენდაციის, ისევე როგორც შესაბამისი სწორი სტრატეგიული კომუნიკაცია ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. Cit tu ram მდგომარეობაში მოხდა ევროკავშირის მხრიდან იმ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, რაც ივნისში იქნა მიღებული. Ნორმალურ ვითარებაში ეს გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდებოდა შეფასებები. ეს ანგარიში ადასტურებს იმას, რომ საქართველო რეფორმების კუთხით არის ლიდერი, საქართველოს აქვს ყველა მონაცემი იმისათვის, რომ კონდეს დღეს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, ასევე ადასტურებს იმას, რომ კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება
ისევე როგორც ნებისმიერი გადაწყვეტილება მესამე ქვეყნების ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით არის პოლიტიკური. Იმედი გვაქვს, რომ ევროკომისიის შეფასება შესაბამის ასახვას ყოლებს უკვე ევროკავშირის საბჭოს დასკვნებში და გადაწყვეტილებაში. საქართველოს აქვს კრიტერიუმების 6 ჯგუფიდან 3 ჯგუფში საუკეთესო შედეგები. Am cunoscut șoris, romata, șoris, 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 რომ ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. Ეს თავად ევროკომისიის ანგარიშით დადასტურდა და რა თქმა უნდა არალოგიკური და გასაკვირიც იქნება თუ სხვაგვარი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. Ჩვენ ვაჩვენეთ სამუშაო, რაც გავწიეთ და ვაჩვენეთ რომ ეს სამუშაო ევროკავშირმა შეაფასა საუკეთესოდ. Ეს არის პასუხი ამ ადამიანებისთვისაც, ვინც ამბობდა რომ თითქოს მთავრობა და ხელისუფლება ვერ შეავსებდა კითხვას. Მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა გადადგმული. Არაერთხელ გვითხოვს, რომ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენთვის, პირადად ჩვენთვის ევროინტეგრაცია არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენმა ქვეყანამ ხელისუფლებამ ძალიან ბევრი გააკეთა ამ რთულ გზაზე. Რა თქმა უნდა, დღესაც არსებობს გამოწვევები, არის კიდევ გადასადგმელი ნაბიჯები, რისთვისაც ჩვენი ხელისუფლება გამოხატავს სრულ მზადყოფნას იმისთვის, რომ რა შეიძლება ძალიან სწრაფად გავხდეთ იმ ოჯახის წევრი, რასაც ევროპა ქვია. Თემაზე განცხადება გააკეთა საგარეო საქმეთა სამინისტროს ილია დარჩაშვილი შეფასებით ევროკომისიის მიერ აღიარებულმა საქართველოს ევროკომისიის მიერ აღიარებული საქართველოს მნიშვნელოვანი პროგრესი თითქმის ყველა სფეროში ანგარიში კი არის საკმაოდ პოზიტიური. Პირველი დიპლომატის განმარტებით როგორც წესი ევროკავშირი ჯერ შეფასებას აკეთებს, შემდეგ კი პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებს, თუმცა ომმა პროცესების თანმიმდევრობა შეცვალა. Ახლა გამოქვეყნებული ანგარიში კი დასტურდება, რომ საქართველო ობიექტურად იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Ანგარიში, როგორც მოსალოდნელი იყო, არის საკმაოდ პოზიტიური და ევროკომისიის მიერ აღიარებულია საქართველოს მნიშვნელოვანი პროგრესი თითქმის ყველა მიმართულებით. ანგარიში დადებითად აფასებს საქართველოს მიერ გაწეულ ძალისხმევას იმ მიმართულებებში, რაც უზრუნველყოფს ქვეყნის საკანონმდებლო და ინსტიტუციურ თავისებადობას ევროკავშირთან, რითაც კიდევ ერთხელ გამოიკვეთა, რომ საქართველო ერთმნიშვნელოვნად არის ლიდერი სექტორული რეფორმების თვალსაზრისით. Ანგარიში აღნიშნულია საქართველოს პროგრესი ისეთი ძირეულ სფეროებში, როგორიცაა ფუნდამენტური უფლებები, რაც მოიცავს სამართალდამცავ სფეროში ევროკავშირთან პოზიტიური თანამშრომლობას, ძირითად თავისუფლებებს და უსაფრთხოებას. Ანგარიში ასევე ასახულია მნიშვნელოვანი პროგრესი ევროკავშირთან ღრმა და თავისუფალი ვაჭრობის სივრცის ფარგლებში არსებული ვალდებულებების განხორციელების თვალსაზრისით, რა მხრივაც საქართველომ მნიშვნელოვანი რეფორმები გაატარა. Აღნიშნული ანგარიში კიდევ ერთხელ ნათელი დადასტურებაა, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის ქვეყნის სტატუსს. Ბრიუსელიდან მიღებულ შეფასება საქართველოს ულოცავს ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი აცხადებს, რომ ზოგიერთ სფეროში ქვეყანამ დიდი პროგრესი განიცადა, თუმცა გარკვეულ სფეროებში პროგრესი ჯერ კიდევ საჭიროა. Ეს ხანგრძლივი პროცესი აცხადებს დიპლომატი და აქვე 12 რეკომენდაციის შესრულების აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას. I really want to congratulate სურს მიულოცო საქართველოს მთავრობასა და ადმინისტრაციას კარგად შესრულებული სამუშაო. ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებული ანალიტიკური ანგარიში ძალიან პოზიტიურია, ის აღწერს საქართველოს მზადყოფნას ევროკავშირის წევრობისთვის. Ეს ძალიან გრძელი და ტექნიკური დოკუმენტია. ჩემი აზრით, ზოგადი შეფასება ძალიან დადებითია. Რა თქმა უნდა, ზოგიერთ სფეროში საქართველომ დიდი პროგრესი განიცადა, გარკვეულ სფეროებში კი პროგრესი ჯერ კიდევ საჭიროა. Ეს ხანგრძლივი პროცესია, ეს ანალიტიკური ანგარიში დაფუძნებულია კითხვაზე, რომელიც საქართველოს გასულ წელს გამოეგზავნა და ევროპულმა კომისიამ მიიღო ყველა პასუხი. ცალკე პროცესია 12 პრიორიტეტი, რომელზე მუშაობაც ამჟამად მიმდინარეობს. Როგორც ვიცით, ზოგიერთ პრიორიტეტთან ახლოს ვართ. ნაწილთან დაკავშირებით კი დამატებითი რეკომენდაციებია მოთხოვნილი და ამდრომდე მიმდინარეობს მუშაობა. დრო ჯერ კიდევ არის. ევროპული კომისია 12 პრიორიტეტთან დაკავშირებულ პროგრესს ამ წლის ოქტომბერში შეაფასებს და შემდეგ ამ წლის ბოლოს ევროკავშირის წევრი ქვეყნების 27 სახელმწიფო მეთაური და მთავრობა
მდგომარეობები შეაფასებენ საქართველოს მიერ განხორციელებულ პროგრესს და განსაზღვრავენ შემდგომ ნაბიჯებს. Გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ საქართველოს მიენიჭება კანდიდატის სტატუსი. Გადაწყვეტილება საქართველოზე, უკრაინასა და მოლდოვაზე გასული წლის ივნისში იქნა მიღებული. Მკვლევარებსა და ისტორიკოსებს მივანდობდი იმის დადგენას, თუ რატომ მიენიჭა კანდიდატის სტატუსი ორ ქვეყანას და საქართველოს ევროპული პერსპექტივა. Რატომ მოხდა ასე და არა სხვაგვარად? Ჩემი მიზანია დავეხმაროს საქართველოს რამდენადაც ეს შესაძლებელია. Cel შესასრულებელი 5600 პროექტისთვის გათვალისწინებულია 3 მილიარდი 600 მილიონი ლარი, ამის შესახებ პრემიერის და ინფრასტრუქტურის მინისტრის თათბირზე ითქვა. ადმინისტრაციის ცნობით გაგრძელდება 207 კილომეტრი მაგისტრალური გზის მშენებლობა, სულ მიმდინარე პროექტების ღირებულება შედგას 6.5 მილიარდ ლარს. Სამუშაოები აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალის 108 კილომეტრზე, მათ შორის რიკოცე, რომლის მთლიანი პროგრესი საშუალოდ 73%, ამჟამად 51 გვირაბიდან გაჭრილია 41 გვირაბი 97 ხიდიდან. Შენებულია 63 ხიდი და პროექტის ძირითად მონაკვეთების დასრულება დაგეგმილია 2023 წლის ბოლოს. Ასევე ადმინისტრაციის ცნობით უკვე 5 კილომეტრზეა გაჭრილი ქვეშეთი-კობის 9 კილომეტრიანი 15 მეტრი დიამეტრის უწყვეტი საავტომობილო გვირაბი, რომელიც მთავრობის ცნობით მოაგვარებს კლიმატური პირობების გამო ხანგრძლივად ჩაკეტილი გზის პრობლემას. Პროექტის დასრულება 2024 წელს არის დაგეგმილი. Გეგმავენ წყალმომარაგების პროექტის დასრულება 70-მდე ადგილას, ადმინისტრაციის ცნობით შედეგად 200,000 ადამიანს გაუმჯობესდება წყალმომარაგება. Აქედან 60,000-ზე მეტ ბენეფიციარს აქამდე არ ჰქონდა უწყვეტი წყალმომარაგება. Უნდა დაიწყოს სამუშაოები ბოლნისის, დაბა კაზრეთის, ლანჩხუთის, ოზურგეთის, გუდაურის, წყალტუბოს წყალმომარაგების სისტემების რეაბილიტაცია მშენებლობის პროექტებზე. Რაც შეეხება პროგრამას განახლებული რეგიონები, წელს მეორე ფაზა აქამდე კი ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში 564 შენობა განახლდა, განახლებული და აშენებულია 92 პარკი და სკვერი, რასაც ჯამში უკვე მოხმარდა 400 მილიონი ლარი. Ასევე ადმინისტრაციის ცნობით იწყება 485 ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციის პროგრამა, ქვეყნის მასშტაბით აშენდება 330 ახალი ბაღი, რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს 545 არსებულ ბაღს. პროგრამა რამდენიმე ეტაპად განხორციელდება, რასაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან 1,3 მილიარდი ლარი უნდა მოხმარდეს. Ადმინისტრაცია ინფორმაციას ავრცელებს ასევე პრემიერის ინიციატივაზე, რომლის მიხედვით უნდა დაიწყოს ახალი პროგრამა ტურისტული მდებარეობების განვითარებისთვის, რომელიც მოიცავს როგორც არსებული საკურორტო მდებარეობების რეაბილიტაცია, განახლებას, ისე ახალი ცენტრების განვითარებას. პროგრამისთვის 2023 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული არის 200 მილიონი ლარი. აღსანიშნავია, რომ UEFA-ს 21 წლამდე ნაკრებთა ევროპის ჩემპიონატისათვის დასკვნით ფაზაში არის 10 საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა და რეაბილიტაცია. Ეს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციაა. Რა შედეგი ექნებოდა ქვეყანას რუსეთის წინააღმდეგ არსებულ სანქციებზე მიერთების შედეგად, ამ თემაზე ეკონომისტების ნაწილმა კვლევა მოამზადა. Ავტორების შეფასებით 2022 წელს საქართველო რომ მიერთებოდა სანქციებს, ვაჭრობის, გზავნილების და ინვესტიციების მიმართულებით ქვეყანას ორნიშნა ეკონომიკური ზრდის ნაცვლად დაახლოებით 11%-იანი ვარდნა ექნებოდა. კვლევების ავტორებმა გაიხსენეს პანდემიის პერიოდიც, როდესაც ეკონომიკის 6%-იანი ვარდნა დაფიქსირდა. Დაახლოებით 11%-იანი ეკონომიკური ზრდის ნაცვლად უარეს შემთხვევაში მივიღებით 11.4%-იან ვარდნას, ეკონომიკურ ვარდნას. Სანქციებზე მიერთების პირობებში შესაძლოა მომხდარიყო რაღაც ესკალაცია, არასტაბილური ვითარება, რომელიც პირველ რიგში გავლენას მოახდენდა ინვესტიციაზე. ყველაზე საყურადღებო არის აი ეს პანდემიური, ანტიპანდემიური შეზღუდვები, რომ დაწესდა 2020 წელს, მაშინ ინვესტიციების მოცულობა 2013 წლიდან დღემდე ისტორიულ მინიმუმზე ჩამოვიდა. ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა ექნებოდა უმუშევრობის დონეზე. რუსეთზე ორმხრივი სანქციების მიერთება საქართველოს ეკონომიკას მძიმე დააზარალებდა, ნაცვლად ორნიშნა ეკონომიკური ზრდისა მაღალი ალბათობით გვექნებოდა ორნიშნა ეკონომიკური ვარდნა და ეს ჩვენ არ უნდა შევხედოთ მხოლოდ 2022 წლის ჭრილში. 2023 წელსაც არ გვექნებოდა სახარბიელო მდგომარეობა და არც მომდევნო წლებში როგორ გამოსწორდებოდა ეს მდგომარეობა. ამისი ესე ვთქვათ არგუმენტები გაგვაჩნია პოზიტიური მიმართულებით, რომ ვიფიქროთ. იგივე 2008 წელს ჩვენ გვახსოვს, რომ ომის შემდგომ რამდენიმე წელი საქართველოს ძალიან ძიმედ გაუჭირდა, მიუხედავად იმ უზარმაზარი საერთაშორისო მხარდაჭერისა, არნახული საერთაშორისო მხარდაჭერისა, მათ შორის ფინანსური, რომელიც საქართველოს ჰქონდა. Депутатების ნაწილი იზიარებს ამ კვლევის შედეგებს, თუმცა ოპოზიციაში ზარალის მსგავს მასშტაბზე საუბარი გადაჭარბებულად მიაჩნიათ.
Pensiile bărcu e cineva dar măcar le economii curizdai, mi-ți doream aștept pe ori puliciem o vidru să te dans transite iepo salvajor dar să schimb doi magram. Arce Europa s-a avut să beze te grandiosului sancție, pe romestan șerteva. Nici nu a dat zi, nici un economic asta. Alba dar e cineva dar nici un economic curizda. Magram e scuasa gătriata, echla halx și cine va emisiun turme sancțiile ușe vor cauca de bote te sunt un prol truili. Forma ge efectișe de lebo, tacon o da, virat sistuis, am sancție, mi stați să vă spun gaxot. Vom tauda birulat, opoziția, ძალიან ორგესტრირებულად ითხოვდა სანქციების დაწესებას და მერე თვითონვე გაემიჯნენ ამ მოთხოვნას, როდესაც დაინახეს, რომ საზოგადოების განწყობას იყვნენ მთლიანად ასთენილი. Ანუ მათ ჰქონდათ ორ ამესე გათვლა. Ერთი ის, რომ ესკალაცია უნდა მომხდარიყო და მეორე უნდა დამძიმებულიყო საქართველოს მოქალაქეების მდგომარეობა იმისათვის, რომ გაადვილებულიყო ვითარების არევა ჩვენს ქვეყანაში. Რა თქმა უნდა, ამის საშუალება ჩვენ ვერ მივცემდით მათ, აქედან გამომდინარე ალტერნატივა არ ჰქონდა ჩვენს გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, რომ არ დაგვეწესებინა სანქციები. Ეს სანქციების მაქსიმალური შესაძლებლობა საქართველოს აქვს. Ყველა სანქციაში ერთებული ვართ, აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ის დამატებითი მოთხოვნები, რომელიც საქართველოს მიმართ აქვს, ეს მხოლოდ ჩვენ ქვეყანას დააზიანებს და ამას შეერთება არ იქნება გონივრული. ჩვენ ვერ მოქმედებთ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. Ხალხის ძალა განცხადებას ავრცელებს მოძრაობა ეხმიანება სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ნინო ლომჯარიას დაჯილდოებას. განცხადებაში იხსენებენ ყოფილი ომბუდსმენის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ პოსტა. Სვამის შემდეგ კითხავს, თუ რატომ ლობირებს სახელმწიფო დეპარტამენტი ომის პარტიის გამორჩეულ სახეებს. Მხოლოდ სიმართლით აღჭურვილ ხალხს შეუძლია დაიცვას თავი არეულობისა და ომისგან, წერია ხალხის ძალის განცხადებაში. Სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ნინო ლომჯარიას საქმიანობის პოზიტიურად შეფასება მიმიდია საზოგადოებისათვის. Უბრალოდ მინდა შევახსენო, ეს ლომჯარია, როდესაც ომისა და მშვიდობის გზა გასაყარზე ლომჯარია ოპერატესობას ანიჭებდა ცხელ ბომბებს და ის იყო მთავარი ფიგურანტი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების სპეცოპერაციაში და იღებულობდა ამაში აქტიურ მონაწილეობას. ფიქრობ, რომ ასეთი დამოკიდებულება ეს არის საზოგადოების შეურაცხყოფა და საზოგადოების პოზიტიური შეფასება ფიქრობ უფრო მნიშვნელოვანია, როდესაც ის ენდობა საკუთარ სახალხო დამცველს და ის აფასებს ამას პოზიტიურად და არა როცა მას უგზავნიან კონვერტით ქებადიდებას. Ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკრაინაში ცხელი ხაზი ამოქმედა, რომელიც მოსახლეობას კორუფციისა და ძალადობის შემთხვევების შეტყობინების შესაძლებლობას აძლევს. შეერთებული შტატები მხარს უჭერს უკრაინელ ხალხს რუსეთის აგრესიული ომის დროს. ჩვენ ვუზრუნველყოფთ უკრაინის მხარდასაჭერად ამერიკელი გადასახადების გადამხდელთა სახსრების და რესურსების ზედამხედველობას, ასევე დროულ და გამჭვირვალე შეტყობინებას კორუფციის და ძალადობის ფაქტების შესახებ. აღნიშნულია შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს გენერალური ინსპექტორის ოფისის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Კიევში ევროკავშირი უკრაინის სამიტი მიმდინარეობს მონაწილეობის მისაღებად. უკრაინაში შარლ მიშელის გარდა ურსულა ფონ დერ ლაიანი, ჟოზეფ ბორელი და ევროკომისრები ჩავიდნენ. სამიტს ვოლოდიმირ ზელენსკი მასპინძლობს. იქამდე კი ურსულა ფონ დერ ლაიანი საფოსტო ოფისში იმყოფებოდა, სადაც მოსახლეობას ძველი ნათურების ახალ ენერგოეფექტურ ლედ ნათურებში გადასვლა შეუძლიათ. ევროკავშირი უკრაინას 35 მილიონ ასეთ ნათურას მიაწვდის, ჟოზეფ ბორელი კი განაღმვით სამუშაოებს დაესწრო. როგორც ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო საქმეთა და უშიშროების პოლიტიკის საკითხებში, აღნიშნავს, რომ განაღმა მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლის გადასარჩენად არის მნიშვნელოვანი, რათა შემთხვევითი გარდაცვალების ფაქტების პრევენცია მოხდეს. განაღმვითი სამუშაოებისათვის უკრაინა ევროკავშირისგან 25 მილიონ ევროს იღებს. Შვედი წლის ნათესავის გაუპატიურებისთვის ახალგაზრდა მამაკაცი დააკავეს დანაშაული, რომელიც 20 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს შიდა ქართლში მოხდა. კურიერმა გაარკვია, რომ დაკავებულია ბავშვის ბიძა, 31 წლის მამაკაცი. როგორც ირკვევა, სექსუალური ძალადობის მსხვერპლმა თავდაპირველად მომხდარის შესახებ სკოლის მანდატურს უამბო. როგორც სკოლაში კურიერს განუცხადეს, ბავშვ ყველაზე ახლო კონტაქტი სწორედ მანდატურთან აქვს. ბავშვის სპეციალური საჭიროების მქონეა მანდატურმა ეს ინფორმაცია სკოლის დირექტორს მიაწოდა, სწორედ მათ შეატყობინეს მომხდარის შესახებ სამართალ დამცველებს. სამედიცინო ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა, ახლა მასთან ფსიქოლოგები მუშაობენ. დგმურები არიან და მაინც ურთიერთობა არ აქვს ოჯახთან.
და ამ მოძალადეს ისნობდი? არა, თვალითაც არა, მყავს ნახე, არც ვიცოდი მაგოგოს თუ ძმა ყავდა. ხურ მოკრით გავიგე, რომ ბიძა მიძალავა დიშვილზეო. შენთან ბავშვ ერთი სიტყვა არ დაუძლებს, ერთი სიტყვა არ მეთქვია. მხოლოდ მანდატურს გაენდო, იმიტომ რომ მანდატური ძალიან ახლოს არის ამ ბავშვს. მოყვა ასეთი ამბავი და რა თქმა უნდა მანდატურმა დამეძა. ამბავი ბიძის ძალადობის შესახებ, რომ ბიძა მიძალა და მასზე სპეციალური საჭიროების მქონია და რა თქმა უნდა გეგმა შედგენილია და მუშაობს ცალ-ცალკე სპეცმასწავლებელიც მუშაობს, მაგრამ მაინც ბავშვს აქვს თავისებურებები და ამიტომ ვერ დავიჯერეთ ბავშვის ნათქვამი და მაინც მშობელი გამოვიძახეთ, უთხარეთ, დაველაპარაკეთ და რაკი მშობლისგანაც სრული უარყოფა არ იყვან ამ პისა და მათ არაცნობ ეს პოლიციას, მე ჩვენ მაინც არ დავმალეთ ფაქტი და ერთ სიტყვით გავამხილეთ. Filmniușe, economicis ministri, le-am dat așulma, dar le-am dat așulma, economicis ministri, m-am taurobat așulis economicuri tanam șomobis comisiei, scutam magamartes, helimulțara, ochnus romelic, urm cuvie economicuri tanam șomobis, mi-am martulat pe psasahaus. Lietuva asta s-a cartulat salian pe urisa Ertuak, s-a ertu gamotsoebi, s-a ertu tristes rigida, s-a ertu tristes rigis, da, efectura ce s-a luat și pe nepșoris tanam șomlubas, datcum am de alternativa argacnia, ce în dau paretise timișova, nispero, birogol, s-a ales transport, energetica, s-a ales turism, vacroba, sopis meurneoba, inovație, bi, telecomunicație, bi, da, cu ala am imartule, bi, s-a cartulat salian Lietuva, s-a cartulat tanam șomlubis, salian capiot, gazerli, tristes rigi. Ase, hazigaisua, orpe aneșoris, ძალიან კარგ პოლიტიკურ თანამშრომლობას საერთაშორისო ფორმატებში. მოხარული ვარ, რომ 7 წლის შემდეგ ჩვენ ამ ყოვლის მომცველ ფორმატში ვხვდებით და მასში მონაწილეობენ ორივე ქვეყნის, საქართველოსა და ლიეტუვის სხვადასხვა სამინისტროს წარმომადგენლები. ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის ბევრი რამ არის საერთო, როგორც ეკონომიკური, ისე კულტურის, სოფლის მეურნეობის, გარემოს დაცვის, ენერგეტიკის და სხვა მიმართულებით. ამჟამინდელი გეოპოლიტიკური გარემოებების და რუსეთის მიერ უკრაინაში წარმოებული ომის გათვალისწინებით გვჯერა, რომ თანამოაზრე ქვეყნებს შორის, რომლებსაც საერთო ღირებულებები აქვთ, აუცილებელია მეგობრობა კიდევ უფრო გაძლიერდეს. Შეხვედრა შრომის უფლებების და უსაფრთხოების აკითხების თემებზე დამსაქმებელთა ასოციაციამ სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებს და ბიზნეს სექტორს უმასპინძლა. შეხვედრის მონაწილეებს შრომის კანონში ბოლო შესული ცვლილებები გააცნეს, საუბარი ეხებოდა იმ დადგენილებას, რომლის მიხედვით ნორმირებული სამუშაო დრო არ უნდა აღემატებოდეს კვირაში 40 საათს, ხოლო სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის საწარმოში 48 საათს. Ვისამებით ამ დადგენილებას, თუმცა ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყანაში იყოს ორი ტიპის სამუშაო საათები. არ შეიძლება იყოს დისკრიმინაციული 40 საათიანი და 48 საათიანი. Უბრალოდ ეს ყველაფერი არის გამოწვეული მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ დამსაქმებელმა ნაკლები თანხა გადაუხადოს დასაქმებულს და არ გადაიხადოს ზეგანაკვეთური ანაზღაურება. შეხვედრის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი სწორედ გახლავთ ის, რომ სწორი მედიაცია მოხდეს ბიზნესსა და მარეგულირებელ ორგანოებს შორის. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება გარკვეული კორექტირებები განიცადოს ამ ნუსხამ, როგორც ვადების ისე შემადგენლობის ნაწილში, თუმცა მოგესალმებით, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი მოკლებულია შესაძლებლობას, რომ ჩვენ განსაზღვროთ ეს სტანდარტი, თუმცა ვფიქრობთ, რომ ხშირ შემთხვევაში და ეს არ არის ჩვენი პირველი შეხვედრა, ჩვენ უკვე ძალიან ბევრი შეხვედრა გვქონდა ამ თემასთან დაკავშირებით და მნიშვნელოვანი რომ დაცული იყოს როგორც დასაქმებულის, ისე დამსაქმებლობის ინტერესები მაქსიმალურად. თვითონ ჩვენი თვითმიზანი ამ შემთხვევაში ბუნებრივია არ არის დამსაქმებლის, ესე ვთქვათ, შევიწროება, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჩვენი თვითმიზანი არის დასაქმებულის უფლებების დაცვა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მზადა ვართ, რომ პირველი სამი თვის განმავლობაში ამოქმედებიდან სამი თვის განმავლობაში, როგორც შრომის ინსპექცია, ასევე სამინისტრო, როგორც შრომის სამინისტრო, კონსულტაციები გაუწიოს დამსაქმებელს და მხარი დაუჭიროს დამსაქმებელს. Აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმის სარდაფი სართულის რეაბილიტაცია დასრულდა, ადგილზე დედაქალაქის მერი მივიდა რეაბილიტაციის ფარგლებში, შენობა გამართა, აღდგა კომუნიკაციები, მოეწყო სადრენაჟი და გათბობის სისტემები ამჟამად. მიმდინარეობს ფასადის გაწმენდის და რესტავრაციის სამუშაოები. Სრული რეაბილიტაცია გეგმის მიხედვით 2023 წლის ზაფხულში უნდა დასრულდეს. Შურათ ინგრეოდა, მიშლებოდა არსებული შენობა, მთლიანად მოხდა ამ ყველაფრის მოწესრიგება. Ეს მდგომარეობა
ვიტყვით, ესე იგი სარდაფი მთლიანად მოწესრიგებულია, სარდაფში ჩასვლა შეუძლებელი იყო ფიზიკურად, იყო წყლების პრობლემა, რომელიც აზიანებდა არსებულ შენობას. დღეის მდგომარეობით მიმდინარეობს შიდა სარემონტო სამუშაოები და ფასადზე ხორციელდება რესტავრაცია. თქვენიც იცით, რომ ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ამ სტატუსის მქონე შენობა, ნაგებობა და რა თქმა უნდა მთელი ძალისხმევა არის მიმართული, რომ ავთენტურობა იქნეს შენარჩუნებული, თითოეულ დეტალს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა. სამ ეტაპზე დასრულებულია ნახევარსარდაფის რეაბილიტაცია, მოეწყო თანამედროვე სისტემებით უსაფრთხოება, სახაზრო სისტემები, სანიაღო სადრეჟები და კანალიზაციის ქსელები, ასევე მოეწყობა ეზო მთლიანად კეთილმოწყობილი იქნება, შეიცვლება სახურავი, რესტავრაცია ჩაუტარდება კარფანჯრებს, შიდა კედლებს, სახურავს. სამუშაოების საერთო ღირებულება 3.200.000 ლარი, დასრულებული უნდა იყოს ამ წლის საფულში. ევროკავშირის პრიზი ჟურნალისტიკაში 2022 კონკურსის გამარჯვებულები უკვე გამოვლინდნენ. მე-11 დაჯილდოების ცერემონიალი დღეს გაიმართა საქართველოს ევროკავშირის ელჩმა ჟურნალისტების 7 საპრიზო კატეგორიაში. დაჯილდოვა კატეგორიები მოიცავდა ბეჭდურ, სამაუწყებლო, ონლაინ და ფოტო ჟურნალისტიკას. მოხარული ვარ, რომ აქ ევროკავშირის ჟურნალისტიკის პრიზის დაჯილდოების ცერემონიაზე ვიმყოფები. ევროკავშირი მრავალი წელია მხარს უჭერს ხარისხიან ჟურნალისტიკას საქართველოში და სწორედ დღეს გვაქვს საუკეთესო ჟურნალისტების დაჯილდოების ცერემონია. ხარისხიანი ჟურნალისტიკა აუცილებელია დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს ბევრი დეზინფორმაცია და ინფორმაციით მანიპულირება. ამიტომ ამ ყველაფერზე ერთადერთი პასუხი სანდო, პროფესიონალური ჟურნალისტიკაა. ჩემს კოლეგებთან ერთად ჟურნალისტებს ჯილდოებს გადავცემ. საქართველო მასპინძლობს ღვინის საერთაშორისო დეგუსტაციას, ღონისძიებას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან გავლენიანი გამომცემლობის წარმომადგენლები, ღვინის კრიტიკოსები და სომელიები ესწრებიან. ინიციატივა ბიზნესმენ გოჩა ჩხაიძეს ეკუთვნის. დეგუსტაციაზე მონაწილეობას იღებენ საქართველოში არსებული როგორც მცირე მარნების, ისე დიდი და საშუალო ღვინის მწარმოებელი კომპანიები. აქ შეიკრება 50 საუკეთესო ნიმუში. ჩვენ მივეთ საშუალება, რომ პატარა მარნები წარმოდგენილიყვნენ, ასევე დიდი კომპანიები და ვფიქრობ, რომ აი საქართველოს საუკეთესო ღვინოებია წარმოდგენილი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ძალიან სერიოზულად მოგვეხმარება ჩვენი ღვინის პოპულარიზაციაში. საქართველოში იაპონიის ელჩმა ქართულ სასწავლებელს მადლობის სიგელი გადასცა, ჯილდო სკოლა საელჩოსთან 30-წლიანი თანამშრომლობისთვის გადაეცა. ღონისძიება საელჩოს, განათლების სამინისტროს და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სკოლა ქართულ სასწავლებელში უკვე დიდი ხანია იაპონურ ენას ასწავლიან. ამას დიდი წვლილი შეაქვს იაპონური ენის პოპულარიზაციაში. აქედან გამომდინარე იაპონიის საგარეო საქმეთა მინისტრმა გადაწყვიტა ამ სკოლის სიგელით დაჯილდოება. ეს უკვე 25 წელია თანამშრომლობ იაპონიის სამთავრობო ორგანიზაცია. და ეს ურთიერთობა დღემდე გრძელდება, ვითარდება მრავალმხრივი ხდება და საინტერესო ხდება. პროექტები, ჩვენგან ეგზავნება ბავშვების ნახატები იაპონიაში, ყოველთვიურად იბეჭდება სტატიები ქართული სასწავლებლის შესახებ. ამიტომ თანამშრომლობისთვის მივიღეთ ეს ჯილდო. 99 წლის ასაკში მსახიობი ჯემალ ღაღანიძე გარდაიცვალა. ინფორმაციას რუსთაველის თეატრი ავრცელებს და მწუხარებას გამოთქვამს. ჯემალ ღაღანიძე 1956 წლიდან რუსთაველის თეატრის მსახიობი იყო, გასახიერებული აქვს სხვადასხვა სახასიათო და მთავარი როლი სპექტაკლებსა თუ ფილმებში. 2011 წელს რუსთაველის თეატრის გაიხსნა ჯემალ ღაღანიძეს ვარსკვლავი. სამძიმრის წერილს აქვეყნებს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი წერს. ჯემალ ღაღანიძემ თავისი გამორჩეული კეთილშობილობით, ნიჭით და შემოქმედებით უამრავ თაყვანის მცემელს არაერთი საყვარელი პერსონაჟი. და ჟაჩუკა თანავუგრძნო მის ოჯახს, ახლობლებს და კოლეგებს წერს პრემიერ-მინისტრი. და ბოლო საქველმოქმედო განცხადება, 14 წლის ანდრია გელაშვილს სჭირდება თქვენი დახმარება. მას დაუდგინდა მწვავე ლიმფობლასტური ლეიკემია, რომელიც სასწრაფოდ მოითხოვს საზღვარგარეთ მკურნალობას. ანდრია გადაყვანილია თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში. დახმარების მსურველებს თანხა შეგიძლიათ ჩარიცხოთ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე მეორე შაბათამდე გემშვიდობებით.